თითოეულ ორგანოზე განსაკუთრებული ყურადღება ეთხოვება, რომ აი რეალური დაფინანსება პროექტო დაცვა. კარები ყველაფერს იძლევა. აქ შეიძლება გაერთიანებული ეს. ალბათ ფაქტიკად გაუკეთეთ ყველაფერი. და თავარი ასე დაახლოებით 200 ადამიანს 200 ოჯახს ცხოვრობენ შავშიდერად ავარიული დაგრავის და გავიდეთ თავისუფლად რომ სპეციალური ისინი გავაკეთეთ ადრე. თემატიკას რომ კომბინაციები დაალამაზა დაამშვენა პროგრამები. ახლა შეგვიძლია ვნახოთ ეს არის არქეოლოგია, რომელიც იქნა ამოღებული. ეს არის სარდაფები.
ჯავახიშვილის სახელზე საღამოშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას, მივესალმებით ჩემს ძვირფას თბილისელებს, აქ მოსულ ადამიანებს, აქ მცხოვრებ ოჯახებს. უბედნიერესი ადამიანი ვარ, როგორც ამ ქალაქის მერი, როგორც ამ ქალაქში მცხოვრები, ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე, რომ დღეს მაქვს შესაძლებლობა კიდევ ერთი განახლებული, მოწესრიგებული, რეაბილიტირებული გუდიაშვილის მოედანი ვაჩუქოთ თბილისელებს. მე სანამ უშუალოდ სამუშაოებზე და პროექტზე ვისაუბრებდე, მინდა საქართველოს პრემიერ-მინისტრ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს ვთხოვო, ადამიანს, რომელიც ყოველთვის გვერდში უდგას თბილისს, ადამიანს, რომელიც ყოველთვის ეხმარება თავისი გადაწყვეტილებებით, რომ ჩვენ შევძლოთ იმ მასშტაბური პროექტების განხორციელება, რომელიც ამ ქალაქისთვის, ამ ქალაქში მცხოვრები ადამიანებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და პირადად მას მადლობა ამისთვის. გთხოვთ ბატონო ირაკლი. დიდი მადლობა კახა. საღამოშვიდობის მოგესალმებით ყველას, დიდი პატივია ჩემთვის დღეს აქ ყოფნა და მართლაც არაჩვეულებრივი განახლებული გუდიაშვილის მოედნის გახსნა. მე მინდა პირველ რიგში მადლობა გადაუხადო თბილისის მერს კახა კალაძეს, რომელმაც ძალიან ბევრი გააკეთა ბოლო 4 წლის განმავლობაში. იმისთვის რომ კიდევ უფრო გაელამაზებინა ჩვენი უნიკალური და ულამაზესი დედაქალაქი. ვიმყოფებით რა ამ ისტორიულ უბანში ჩვენ კიდევ ერთხელ გვახსენდება თუ რაოდენ დიდი არის პასუხისმგებლობა ჩვენი ქალაქის წინაშე. თუ როგორი ძვირფასი და მართლაც უნიკალური ქალაქი გვაქვს ჩვენ ქართველებს და მართლაც ამ პროცესში კახამ ძალიან ბევრი გააკეთა. მე მინდა ამ უბნის ყველა მაცხოვრებელს მივულოცო დღევანდელი დღე. 200-მდე ოჯახი დღეს შევიდა განახლებულ საცხოვრებელ სახლებში და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან დიდი მოვლენა მათთვის. მე ვილოცავ ყველას და მე ვუსურვებდი რომ კახამ შეძლოს მომდევნო 4 წელიწადში კიდევ მრავალი ასეთი პროექტით გაახაროს თბილისი და თბილისელები. მე ვილოცავ კიდევ ერთხელ თბილისს, მე მინდა კახას გადაუხადო კიდევ ერთხელ მადლობა და ვუსურვო ასეთ შემართებით ძალიან ბევრი პროექტის განხორციელება. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო ირაკლი. მეგობრებო, მართლაც ძალიან გახარებული ვარ დღეს და ემოციებს ვერ ვმალავ. ისეთი სილამაზეა ეს გუდიაშვილის მოედანი, რომელიც რეაბილიტირდა, განახლდა და ახლობით 30 შენობა ნაგებობას ჩაუტარდა რეკონსტრუქცია. აქედან 22 არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. როგორც ირაკლი საუბრობდა 200-მდე ოჯახს, რა თქმა უნდა, დაუბრუნდა მოწესრიგებული, განახლებული, გარემონტებული საცხოვრებელი ფართები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და გვპირდებით, რომ ეს მიდგომა და დამოკიდებულება ძველ თბილისთან მიმართებაში მომავალშიც გაგრძელდება, იმიტომ რომ კულტურული მემკვიდრეობა ეს არის ის ძვირფასი საგანძური, რომელიც ჩვენს შვილებს, ჩვენს მომავალ თაობებს უნდა გადავცეთ და პირდაპირ ვიტყვი, აი ეს არის ჩემი დამოკიდებულება ამ ქალაქის მიმართ. ეს არის პირდაპირ ვიტყვი ჩემი დამოკიდებულება თბილისელების მიმართ. ასეთი მინდა ძველი თბილისი, ასეთი მინდა ამ ქალაქის განვითარება და აღმშენებლობა.
მე გაძლევთ პირობას, რომ მომდევნო 4 წლის განმავლობაში თავს არ დავზოგავ და ყველაფერს გავაკეთებ ჩემს გუნდთან ერთად, რომ ამ ქალაქში ზუსტად ასეთი პროექტები განვახორციელოთ და ბევრი ოჯახი გავახაროთ. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული იყო ამ პროექტის განხორციელებაში, ჩემს თანამშრომლებს, სამშენებლო კომპანიებს. აქ ხედავთ თქვენ ძეგლებზე განსაკუთრებული ყურადღება იყო მიმართული თითოეულ ორნამენტზე, თითოეულ კარზე, თითოეულ ფანჯარაზე განსაკუთრებული ყურადღებით უფრთხილებოდნენ და რეაბილიტირებას უტარებდნენ. წინა ხელისუფლების დროს ეს მოედანი, ეს შენობა ნაგებობები იყო საფრთხის ქვეშ. მაგრამ საბედნიეროდ გამოჩნდნენ ადამიანები, ვინც იბრძოლეს და ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს ყველაფერი შენარჩუნებულიყო. მე ყოველთვის მადლიერებას გამოვხატავ ამ ადამიანების მიმართ. შეიძლება ბევრი მათგანი დღეს განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრებების იყოს, სხვა პოლიტიკურ პარტიებს წარმოადგენდნენ, მაგრამ მადლიერება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც შენ ამას ხედავ, აუცილებლად ყოველგვარი პრობლემების გარეშე უნდა აღნიშნო ეს ყველაფერი და მე მადლობას ვუხდი მათ და მადლიერებას გამოვხატავ. ეს ადამიანები გახლავთ ალეკო ელისაშვილი. მინდა მადლობა გადაუხადო მას იმისთვის, რომ იბრძოლა, რომ ეს სივრცე შენარჩუნებულიყო. ცირა ელისაშვილი, თამარა ამაშუკელი, ნინო კორძახია, ანა მარგველაშვილი, თიკო სულაძე, სანდრო სარალიძე, მაგდა ცოცხალაშვილი, გოგა ქართველიშვილი, თეა გალდავა, სალომე ჯაში, ზაზა ბურჭულაძე. მე არ მინდა ვინმე გამომრჩეს. ყველა ძალიან დიდი მადლობა. მინდა ასევე გავიხსენო ზურაბ ოსმანოვი, რომელიც ამ ძეგლებზე მუშაობდა და განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობდა თითოეულ ორნამენტს, რომ ავთენტურობა ყოფილიყო შენარჩუნებული, რომელიც სამწუხაროდ COVID-მა იმსხვერპლა. მადლობა მინდა გადაუხადო მის ოჯახს და კიდევ ერთხელ მიუსამძიმრო მის ახლობლებს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც გული დაწყვიტა მისმა გარდაცვალებამ. ჩემო მეგობრებო, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ მაძლევთ ძალას, ვემსახურო ამ ქალაქს, ვემსახურო თბილისს. ჩვენ მთელი 2 თვის განმავლობაში ვსაუბრობდით მომავალზე და ვაგრძელებთ საუბარს, თუ როგორ წარმომიდგენია ამ ქალაქის განვითარება, როგორ წარმომიდგენია ამ ქალაქის წინსვლა და აღმშენებლობა. ვერავინ და ვერაფერი ვერ შეაჩერებს ამ ყველაფერს. ვერანაირი ქაოსი, ვერანაირი დაპირისპირება, ვერანაირი სიძულვილი, ვერანაირი ბოროტება ვერ აღუდგება წინ ქალაქის აღმშენებლობას და განვითარებას. ჩვენ ძალიან მარტივად ვიტყვი, რა უნდა დაუპირისპიროთ იმ სიძულვილს, იმ ცილის სამებას, იმ ბოროტებას, რომელიც მოდის კონკრეტული ტელევიზიების მხრიდან. მხოლოდ და მხოლოდ დაუპირისპირებთ ამ ქალაქის აღმშენებლობას, დაუპირისპირებთ საქმეს, დაუპირისპირებთ კონკრეტულ პროექტებს და პირობას ვაძლევ ყველას, რომ მე ვიქნები ყველას მერი. ვიქნები მათი მერიც, ვისაც განსხვავებული პოლიტიკური მოსაზრებები აქვს. იმიტომ რომ ეს სჭირდება ჩემს ქვეყანას და ეს სჭირდება ჩემს ქალაქს. მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველას მობრძანებისთვის და დღეიდან ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ვისიამოვნოთ ამ ულამაზესი მოედნით. თუმცა ჩვენი სამუშაოები მხოლოდ ამით არ შემოიფარგლება. ვაგრძელებთ მიმდებარე ქუჩების განახლებას, უამრავი სახლია სარეაბილიტაციო და რა თქმა უნდა ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ძველი თბილისი იყოს ყველაზე ლამაზი, იყოს ყველაზე მოწესრიგებული თავისი შენობა ნაგებობებით. ჯანმრთელობას და გამარჯვებებს გისურვებთ ყველას. ახლა მინდა დავაჯილდოვოთ ის ადამიანები, ვინც უშუალოდ ჩართული იყო ამ პროექტის განხორციელებაში და ჩემი თხოვნა იქნება გამოვაცხადოთ და ვთხოვოთ სცენაზე ამოსვლა. კომპანია ინსი. სამშენებლო კომპანია ინსი. სამშენებლო კომპანია ანაგი. რეზო ტაბატაძე. თათია ბუწურიძე. ლანა ჩოლოგაური.
ნინო კამკამიძე, მერაბ ბოჭოიძე, ლია ბოკუჩავა, დავით კორძაია, ლევან იორაშვილი, შოთა ყოჩაძე, იოსებ თარხნიშვილი, ზაზა გორდეზიანი, ზურაბ ტაბიძე უკაცრავად.